Mogli sam li biti mogilo sam kada pulišemo za mi vas? Gramo za je stavit, mogli li biti mogilo sam dedi ste? Sutko ni sve biti kakare puli okoli ali. Mogli sam li biti otkud li ali biti gubi? Gubi! Я там и вас когда-то на твою наяву.
Ragi, ragi,
Ogi sami bit bavshebo. Shoblebo. Amdel masalebrebo. Silotsat am lamas vesasam dedis dres es qualaze tirpasi adamianisatsi deda. Tsuen patarebo ise kargad gamokhadet am dedis sekvaluli rom ar vitsi qualas remi mogvadga da tmerma ise knatom gaizardo zalyan kargi lamazebi dedis sasikarulo dedis sasiketon qopilebo tveni tskhovreba. Didi madloba masalebis pedagoges mes bavshe მუშავია და ვიცი აქ რამდენად შრომატევადია მუშაობა თქვენს გამძლეობას აფერონ აი ეს ბავშვები ისე დაიზარდონ რომ თქვენ მომავალში მათი ყოველი კარგი ნახოთ დიდი მადლობა მუსიკის მასწავლებელს სამუნას ამდენი კარგი ღონისძიების ჩატარებისას მუსიკა და სიმღერა მის ერთმანეთს ყველა შეცვლია და ეს ამას ყველაზე საკომპოზიციაში მომეთაგოს არის ძალიან საინტერესო ძალიან დიდი მადლობა მადლობა თქვენ ბავშვებს დიდი მადლობა მოწარებისათვის რამდენი გადაგეძებით ფეთქვარდი ეს ალმები პატარებს იბადეთ როდესაც ხანდახან მეკითხებიან, ყველაზე ისწრებიან ბედნიერი როდის ახარო და ბედნიერება ჩვენს ბიოგრაფიაში ბევრი არ არის, ხოლო ამას ვიტყოდი. მაშინა ვარ ბედნიერი, მაშინ მიცემს გული, როცა ვხედავ ნორჩი ხმების, როცა მესმის ნორჩი ხმების სიმღერა და ჟღია მოდის. ჯუბის მასავლებს უნდა გადავწერი პატარა საჯუბები არის სამაში მაყრებია ლექსებია Педагогებო, მშობლებო, მილოცავ დაგვიანებით 3 მარტს, 8 მარტს ყველაფერს ერთად. დიდი მადლობა ამგზელ მასწავლებლებს, მთლიანად კოლექტივს, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ, რომ თქვენ ასეთი ლამაზები იყოთ. რამდენი შრომა აქვს ჩადებული და მე მგონი ეს ყველა მშობელმა იცის. და ამისთვის დიდი მადლობა თქვენ მშობლებსაც, იმიტომ რომ თქვენ გესმით ეს რამდენი ამ მიზერ ხელფაზე, ამ მართლა ჯერჯერობით აი ესე არის, მაგრამ ნელ-ნელა ყველაფერი გამოსწორდება. პრიორიტეტი ბაღები გახდა და მე ვისარგებლებ შემთხვევით, რომ თქვენთან რაღაც ორი სიტყვა მაინც თქვა ამ თემაზე. გახსოვთ რამოდენიმე წლის უკან როგორი იყო ჩვენი ბაღები. სამწუხაროდ აბსოლუტურად ესე იგი არ იყო არანაირი პირობები. დღეს ყველაფერი გააკეთდა, ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, ადგილობრივი ხელისუფლება, მთავრობა, სკოლამდელი აღზრდის ცენტრი, მე ვამაყობ, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ჩვენი ბავშვები იყვნენ, ბავშვებს ჰქონდეთ კომფორტული გარემო. გვაქვს ყება ძალიან კარგი, სტანდარტებზე გათვლილი, ყველას კეთდება ყველაფერი, იყოს წარმატებული სამზდელო პროცესი. უღმესი მადლობა გისურვებთ კიდევ მე წარმატებებს, მე სიხარულს და განსი თქვენთან ერთად ჩვენს გაგვეხაროს. უღმესი მადლობა ქალბატონ თამუნა. ესეთი შრომისათვის თეა ყველას, ყველას დიდი მადლობა. ასე გაზაფხულივით ყოფილიყოს თელი ჩვენი ცხოვრება ლამაზი და ბედნიერი. კარგი, დააბადროებით ბავშვებო.